9-ზე ნაციონალაზე შულთან ერთად საღამოფიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. საქართველოს ხელისუფლების ახალი ლობისტები შეერთებულ შტატებში რა უჯდება სახელმწიფოს მიდრომის მრჩევლის მომსახურება. ჭიდროს უცუტა მხარდაჭერა. მხარდაჭერა თუ ისინი აპირებენ რაღაც ისეთის გაკეთებას, რაც არ იქნება თქვათ მაზომიერ. სკანდალით დასრულებული მატჩი. გორის საფეხბურთო კლუბს დანიის პოლიცია ქურდობაში ადანაშაულებს. რა ინციდენტი მოხდა, მაგაზე რა ინფორმაცია? კომენტარს არ ვაკეთებ. არის ბატონო ზურა, ერთი რაღაც სიტყვა მითხარ. ჩვენთვის კომენტარს არ ვაკეთებ. ჩვენთვის რა? რამდენი ადამიანი იყო წასული დელეგაციაში, რამდენი იყო? და რა, დაკითხვაზე ხო არა მაგას, არა. რუსული პოლიტიკის კვალი დიდ სპორტში. ლონდონის ოლიმპიადის ოფიციალურ ვებგვერდზე ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის ფედერაციად მოიხსენიება. ლობირება და სამთავრობო წრეებთან ურთიერთობა, დახმარება საარჩევნო საკითხებში, კონგრესსა და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ადვოკატირება. საქართველოს მთავრობამ შეერთებულ შტატებში ინტენსიურად ქირაობს ლობისტურ კომპანიებს. მარტო უშიშროების საბჭომ ბოლო რამდენიმე კვირაში კონტრაქტი გააფორმა შეერთებულ შტატებში რეგისტრირებულ ორ კომპანიასთან, რომლებსაც ნახევარ წელიწადში ნახევარი მილიონი ლარი უნდა გადაუხადოს. ლობისტები ვალდებულებას იღებენ, რომ სააკაშვილის ხელისუფლება შეერთებულ შტატებში აცილებენ ყველა იმ ქმედებას, რამაც შეიძლება ზიანი მიაყენოს საქართველოს მთავრობის რეპუტაციას. საიდან იხდის უშიშროების საბჭო ამ თანხას და არის თუ არა ეს ბიუჯეტის ფული? მართველი პარტია ამკითხებს უპასუხოდ ტოვებს. ლობისტური კომპანიების მომსახურებისთვის ხელისუფლების მიერ გაწეული ხარჯები მარტო ამ წელს სულ ცოტა მილიონ ნახევარი დოლარით გაიზარდა. ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტში წარდგენილი დოკუმენტების თანახმად, საქართველოს უშიშროების საბჭომ Prime Policy Group-თან 150,000 ამერიკული დოლარის ღირებულების 6-თვიან კონტრაქტს მოაწერა ხელი. Prime Policy Group-ს Charles Blake-ი ხელმძღვანელობს, რომელიც სენატორ John McCain-ის 2008 წლის საპრეზიდენტო კამპანიის უფროსი პოლიტიკური მრჩეველი იყო. გავლენიანი New York Times-ი Blake-ს ახასიათებს როგორც super lobbyist, რომელიც რესპუბლიკელი პრეზიდენტობის კანდიდატის მიტ რომნის ერთ-ერთი არაფორმალური მრჩეველია. ფსიქოლოგი ზურა ბიგოვა მიიჩნევს, რომ საქართველოს მთავრობა დაცვის დამატებით მექანიზმებზე მუშაობს. ჭირდება უცუტა მხარდაჭერა, სერიოზული მხარდაჭერა, მაგრამ მხარდაჭერა რისი? მხარდაჭერა თუ ისინი აპირებენ რაღაც ისეთის გაკეთებას, რაც არ იქნება თლათ მაძუმიერი. ყოველ შემთხვევაში მათ ჭირდებათ გამართლება. დასავლეთის ხრიდან გამართლება. კიდევ ერთი ფირმა, რომელიც საქართველოს უშიშროების საბჭომ 6 თვით დაიქირავა, Gephardt Government Affairs-ია. კომპანიასთან საქართველოს მთავრობას 2010 წელსაც ჰქონდა კონტრაქტი 1 წლით. ეს ლობისტური ფირმა, რომელსაც ყოფილი დემოკრატი კონგრესმენი Richard Gephardt-ი ხელმძღვანელობს, 180,000 ამერიკულ დოლარს მიიღებს. შეთანხმების თანახმად კომპანია ვალდებულებას იღებს უზრუნველყო სტრატეგიული რჩევა, ლობისტური და მთავრობასთან ურთიერთობის მომსახურება. საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანს ლობისტური ფირმების დაქირავებასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გააჩნია. მე ხო არა ვარ უშიშროების საბჭოს წარმომადგენელი, არა? მთავრობის თავმჯდომარე. უშიშროების საბჭო. ამ ორი ახალი კონტრაქტის გარდა წელს საქართველოს ვაშინგტონში სხვა ლობისტური ფირმების, მათ შორის Podesta Group-ის Orion Strategies და კონსულტანტ Gregory Miniatis-ის მომსახურებაც მიიღო, რომლის საერთო ღირებულებამ მილიონ დოლარს გადააჭარბა. წელს საქართველოს ეროვნული უშიშროების საბჭოს 600,000 ამერიკული დოლარის ღირებულების 11 თვიანი კონტრაქტი აქვს გაფორმებული Podesta Group-თან და 360,000 ამერიკული დოლარის ღირებულების 1-წლიანი კონტრაქტი Gregory Miniatis-თან. ამასთანავე წელს 270,000 ამერიკული დოლარის ღირებულების 6-თვიანი კონტრაქტი ჰქონდა გაფორმებული თავის დიდი ხნის კონტრაქტორთან, Orion Strategies-თან. პოლიტოლოგი ხათუნ ლაგაძიძე მიიჩნევს, რომ ლომისტური ფირმების დაქირავება არჩევნებთან პირდაპირ კავშირშია. სამწუხაროდ, ქართული პოლიტიკური სპექტრი აღიარებს იმას, რომ საქართველოს არჩევნების და საქართველოს მომავალი ხელისუფლების ბედი წყდება ამერიკაში. ვაშინგტონში ლობისტური ფირმების მომსახურებით ასევე სარგებლობს მილიარდერი ოპოზიციონერი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც გასული წლის ბოლოს რამდენიმე ლობისტური ფირმა იქირავა. საქართველოს უმაღლესი საფეხბურთო ლიგის გუნდი საერთაშორისო სკანდალში გაეხვა. გორის დილას, რომელსაც ჩინაგან საქმეთა სამინისტრო პატრონაჟობს, დანიის პოლიცია ქურდობაში ადანაშაულებს. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, დანიურ ორხუსთან სათამაშოდ ჩასულმა ფეხბურთელებმა ქალაქის სუპერმარკეტში ქამრები და მაისურები მოიპარეს. დელეგაციის კიდევ ერთი წევრი კი მაულად ჩეხეთში გადავიდა. კლუბში მომხდარს არ ადასტურებენ, სპორტის სამინისტროში კომენტარს საერთოდ არ აკეთებენ. ინფორმაცია არ აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროში. დანიაში საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობასთან დაკავშირება კი მთელი დღის განმავლობაში შეუძლებელია. გორის დილას ვანო მერაბიშვილის გარდა ზურაბ არსაშვილიც მფარველობდა. შიდა ქართლის ბიუჯეტიდან საფეხბურთო კლუბის ანგარიშზე 100,000 ლარია გადარიცხული.
და რა ინციდენტი მოხდა, მაგაზე რა ინფორმაცია გაქვთ? კომენტარს არ ვაკეთებ. არის ბატონო ზურა, ერთი რაღაც სიტყვა მითხარი იმასთან. ჩვენთვის კომენტარს არ ვაკეთებ. ჩვენთვის რა? შიდა ქართლის გუბერნატორის მოადგილე ზურაბ ჩხეიძე გორის დილას დანიური ვოიაჟის მონაწილეა, თუმცა ორხუსის ინციდენტზე საუბარს საჯარო მოხელე გაურბის. დანიის პოლიციამ ქართული დელეგაციის ორი წევრის დაკავება ოფიციალურად შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრს დაუდასტურა. ინფორმაცია ქურდობის შესახებ სწორედ ქართლი ჯიმ გამოაქვეყნა. დაკავებულთა შორის ამავე პორტალის ინფორმაციით გორის დილას დუბლი ორი მოთამაშე სულხან მეზრიშვილიცა. ახალგაზრდის მამა ამ ფაქტს მეცხრე ართან არადასტურებს. დანიური პოლიციის დასტურის მიუხედავად გორის საფეხბურთო კლუბში ინციდენტს ამდრომდე არ აღიარებენ. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში კი ამბობენ, რომ დილას დანიაში უწყების არც ერთი თანამშრომელი არ ახლდა. არ ეს მეცხრე არხი, პრესტერიტია მეცხრე არხი მერეთა ფაშია საქმე გამაგებელი. არაფერი დაკავებულები არ იყვნენ, არასდროს. რამდენი ადამიანი იყო წასული დელეგაციაში, რამდენი იყო? დაი რა, დაკითხვაზე ხო არა ვარ, კაცო, ეგ არავით არის 26 წელი, არაფერი ხო იმას არ ვაკეთებ კომენტარს, რა იცოდეთ, სანამ მეორე დანიურ პოლიციასთან ერთად დილას გერმანული კლუბი როტ ვაისიც ედავება, რომელთანაც სატესტო მატჩი 14 ივლისს ქალაქ ერფურტში გაიმართა. გერმანული კლუბის მტკიცებით ქართველთა უხეში თამაშის გამო მასპინძლება მოედანი დატოვეს. საპირისპიროს ამტკიცებს დილას პრესატაშე. წინააღმდეგი გუნდის უხეშობიდან გამომდინარე და რაღაცა ძალიან ცუდი მსაჯობიდან გამომდინარე, როგორც შეუძლებელი იყო, რომ დაეგრძელებინა გუნდს თამაში და დატოვა მოედანი. ევროპის ლიგაზე ასპარეზობის ფარგლებში გორის დილა დანიურ ორხუსთან საპასუხო მატჩს საკუთარ მოედანზე 26 ივლისს გამართავს. კლუბის მენეჯმენტი კითხვებზე პასუხის გაცემასაც სწორედ ამ მატჩის შემდეგ აპირებს. რა ხდება Transparency International-ში და რატომ ახდენ საკადრო ცვლილებას ორგანიზაცია სახელწოდებით საერთაშორისო გამჭვირვალობა გაუმჭვირვალეთ? ნინო ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლების კონკრეტული მიზეზი დღესაც არ სახელდება. საუბარია მხოლოდ ზოგადად პირად უთანხმოებაზე. ასეთი პასუხი კი ვერ ფანტავს ეჭვებს, რატომ გაუშვეს არჩევნების წინ სამსახურიდან სპეციალისტი, რომელიც ხელისუფლების მრწვავე ანგარიშებით გამოირჩეოდა. სწორედ ამ ეჭვების გამო სოციალურ ქსელებში ვრცელდება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბორდის ხელმძღვანელის მარკ მალენის ფოტო, სადაც საკუთარი კომპანიის პრეზენტაციაზე სააკაშვილის გვერდი დგას. ის, რომ მაკმალენი წილებს ფლობს ჯეოკაპიტალსა და ბეცის სასტუმროში, ორგანიზაციის ვებგვერდზეც მითითებულია. სწორედ პირადად მაკმალენმა გაუშვა სამსახურიდან ნინა ხატისკაცი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან ნინა ხატისკაცის გათავისუფლების შესახებ ორგანიზაციის განცხადება, რომ ხატისკაცთან შიდა საორგანიზაციო ამბებზე ვერთანხმდებოდნენ, საზოგადოებისთვის საკმარისი არგუმენტი არ აღმოჩნდა. ორგანიზაციის პოზიციას არ იზიარებს თავად ხატისკაცი და ამბობს, რომ არანაირი კონფლიქტი არ ქონია, თუმცა არც სამსახურიდან გაშვების დეტალებზე საუბრობს. რეალურად ჩემთან რაღაც კონკრეტულ საკითხებზე საუბრის დაწყება და დასრულება ჩემი გათავისუფლებით ერთ შეხვედრაზე მოხდა. მე მგონია, რომ თუ ეხა ვინმე უნდა განმარტოს რა მოხდა სინამდვილეში, რა იყო პრობლემა. ეს არის თვითონ ნინა, რომელიც მე მგონი ფლობს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რატომ გათავისუფლეს. ხატისკაცი აცხადებს, რომ სამსახურიდან უშუალოდ ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარე მარკ მალენმა გაათავისუფლა. ამ განცხადების შემდეგ სოციალურ ქსელ Facebook-ში მარკ მალენის სახელი პრეზიდენტ სააკაშვილსა და ხელისუფლების წარმომადგენლებთან დააკავშირეს. გაიხსენეს ისიც, რომ მარკ მალენს საქართველოში ბიზნეს ინტერესებიც აქვს. ის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ჯეოკაპიტალში 30% ფლობს, რომლის პრეზენტაციასაც მიხეილ სააკაშვილი ესწრებოდა. მარკ მალენი უკვე წლებია საქართველოში არის, მოღვაწეობს ინდიის თავმჯდომარეც იყო მანამდე. გარდა ამისა, სხვა საქმიანობას ეწევა ჯეოკაპიტალშიც აქტიული, როგორც ისეთ ეს ინფორმაცია არის ჩვენს ვებგვერდზე გამოქვეყნებული, ყველაფერი საჯაროა ამ კუთხით. მარკ მალენი არ არის დაკავშირებული სახელმწიფო სტრუქტურებთან, იგი ნამდვილად ისნობს საქართველოს მთავრობაში მოღვაწე პირებს, პოლიტიკოსებს, როგორც მთავრობაში, ისევე ოპოზიციაში. ნინა ხატისკაცის სამსახურიდან 20 ივლისს გაათავისუფლეს. სწორედ იმ დღეს მან სასტუმრო რედისონში ბოლო ანგარიშის პრეზენტაცია გამართა. სახელწოდებით სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნით ხარჯვა, თუმცა ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ხატისკაცის გაათავისუფლება ანგარიშის პრეზენტაციას უბრალოდ დაემთხვა. აჩეხება ბატონ მარკ მალენს და მის სალარაუდო ურთიერთობას ხელისუფლებასთან და შეიძლება თუ არა ეს იყოს რამე კავშირში ნინა ხატისკაცის გაათავისუფლებასთან, ძალიან ძნელია შორიდან ამაზე მსჯელობა. ნინა ხატისკაცის საარჩევნო პროცესების მონიტორინგის პროექტს ხელმძღვანელობდა და ხელისუფლების მისამართით კრიტიკულ შეფასებებს აკეთებდა. საერთაშორისო გამჭვირვალობაში აცხადებენ, რომ ორგანიზაცია იმავე კურსს გააგრძელებს, რაც დღემდე ჰქონდა.
Հալ պարլամենտ սախըմցպու այդիտիս ախալի խեմցղոնելիս կային դատուրաս սարուտգերին։ Կոնտրոլիս պալատիս շեպի պարլամենտիս ադամյանիս ուպլեպատադացույս կոմիտետիս տարդումար է լաշա թորդիախտեպա։ Ումրոլոս Լևան բեջաշոլս լաշա թորդի եշեցրիս, սախընցիպու այուդիտիս անուղ, ոպիլի կոնտրոլիս պալատիս խնձղոնելիս թանամդեպոբազ է, ադամիանիս ու պլեբատադացույս կոմիտետիս թանումջդոմար է, դավիտ բակրածը Սիստեմա, ռոմելից ռոմելից զիրիթադի թավարի միմարդուլեպ այս ուղաղաս գարկուրի սապճով ուրի ռեվիզորուլի միտգոմ է բլիանով այս չամուկալիվ դարոգոր սախեմցիպ այուդիտի սամսախուրի, այամ ռեպորմիս ինպորմացիր պարլոմենտիս ադամյանիս ուպլեբատը դացույս կոմիտեց էկա խերխեուլից ես չահաբարեպեն։ Խերխեուլից է դղես ամ կոմիտեցի թամջ դոմարիս մոատգիլիա։ Մեր դադիտաս տուրեպտ նամ։ Սարձ կամորից խավտ Սապարոլմենտո ումցիրեսոբիդան 1-1 Թորդիաս կանդիդատուրաս խվալմ խարձդայուջրս էրոնուլ դեմոկրատը գուրամ չախվածիա։ Լաշա Թորդիա միսաղեբիա դիմիտրի լորդքիպանիցիս ույսաց թումցա ումցիրեսոբիս ծարմումատ գենելի խվալինդոլ Այմ դինար եմ նիշնում ունի պասխույս գվլովի դարաս պոլիտիկուրի պասխույս գվլովա կվիա, պրակցի երտու բաս ամարդլիանովիսվիս կենչիս հաշի մունացի լովաս արմի իղպսին։ Բակրածիս գադաց գատելեպիս գախմա ուրեպամ դը գյորգի թարգամածիս գունդմա խելիս ուպլեպաս սակութարի կանդիդատուրածքի շեստավազա։ Կալվոտոնի բոգուչյավար ումել սուլ ախալ դանիշնուլի արիս այդիտի սամսախորիս խանձողանելիս մոտգիլիս տանամդոյովաս մե վիչտով մաստլևիս գանուլովաշի։ Կալբատումնա նոգելած եմ իկ պակտի որատ պրիվատիզացիան մողաղթինան իդա պրիամս խոստուշոլովից կոնտրոլիս պալատիսա տա բեջաշուլիս տորի տամիտոմ գայիք ծա կոնտրոլիս պալատիտան մեն Ախալ թանամդեպո բասետա գեգմեմսել աշա թորդիա կոմենտարս ամդրոմ դե առակետեպս, պարոլմենչի դիլի դանդակետիլիա միսի կաբինետի գամորդուլիա տելեպոնից, սախընցույպո այուդիտիս մոմևալի խնձխոնելիս կանդիդատուրաս դեպուտատեպի Ոտխմոզդորի միլիոնի լարի սա բյուջետո սախսրավի դա ոտխմոցի միլիոնի դոնորդա դա պինանսեպա, խելի սուպլեպակ ախեցիս, իկի դազարալ է բուլթա, դասախմարավլաց որ է դա մոդենովիս տանխիս մոբիլիզ է բասապիրեպս, հաշի դայի Թավրովաս տեկի դազարալ է բուլթա դասախմարելա ճամշի ասամուծդավորի թելի սամի միատետի միլիոնի լարիս մոբիլիզ է բաս մուախտենց, ռոգործ պինաստա մինիստմա դիմիտրիկ վինդազ են պարլամենչի սա պինասո սա բյուջետո Սիվլեպա ուպիրոյս խովիսա ռեգիոնաբիս կոնդիս հեսուրսի ուզտեց խրամի միլիոն ասիատ ասիլավիտ։ Մեոր եմ սիվլեպա 13 միլիոն լարիտիս հեսուրսի լովելց միմարդուլի իխո սագարյովալովիս Մանամդ է բյուջեցի շեսատանի ծուլևևի պրակցի էրտովա սամարդլիանովիստվիս ծավրեմս պինաստա մինիստրիս մուատգիլ է պապոնա պետրիաշու ումագասնով, թումցա ոպոսությոներթե շեկիտխոզ է թուրաշի դայի խարջա սարեզերվով
ეძახიან დიდი ხანია ჩვენი მთავრობის წევრებს საზოგადოებაში და დღეს კიდე ერთხელ დამტკიცდა, რომ მთავრობა მალავს სარეზერვო ფონდი და დახარჯული 60 მილიონი წარმოშობას, უბრალოდ ხარჯებს, რაში აქვს დახარჯული. ეს თანხები დახარჯულია არამიზნობრივად, მათი ნაწილი დახარჯულია სწორედ არამიზნობრივად, სხვადასხვა მასობრივი ღონისძიების დაგეგმვაში, პიარ აქციებში. ასევე ნაწილი თანხებისა დარწმუნებული ვარ, ეს ხდებოდა წინასწლებში და ასეც ახლა იქნება. ეროვნული უშირობის საბჭოს, ანუ ბატონ ბოკერიას გავლით, გადარიცხულია ლობისტური საქმიანობისთვის ვაშინგტონში. პაპუნა პეტრიაშვილმა ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების შეკითხვებსაც უპასუხა. ქრისტიან დემოკრატები ხელისუფლებას არა მარტო კახეთის, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში სტიქით დაზარალებულთა დახმარებისკენ მოუწოდებენ. ამ ცვლილებების განხორციელება ბიუჯეტში სასრაფოა, რადგანაც იგი ძირითადად მოიცავს სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისათვის აუცილებელი ოპერატიული ღონისძიების დაფინანსების ნუსხას, რაც პირველ რიგში გულისხმობს კომუნიკაციების აღდგენას კახეთში და არა მხოლოდ კახეთში, არამედ სამცხე-ჯავახეთში. ბიუჯეტში თანხები აკუმულირდება არა მარტო 19 წლის მომხდარი სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისთვის, არამედ თანხები გამოიყოფა დაზარალებული რეგიონების შემდგომი განვითარებისთვის. მიმდინარე ბიუჯეტში ცვლილებებს პარლამენტი ხვალ რიგარეშე სტომაზე დაანტკიცებს. ლონდონის ოლიმპიადის ოფიციალურ ვებგვერდზე სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი რუსეთის ტერიტორიად არის გამოცხადებული. საიტზე გამოქვეყნებულია ყველა სპორტსმენის ერთობლივი სია, მათ შორის არიან რუსეთის სახელით მოასპარეზე ბესიკ კუდუხოვი და დენის სარგუში. მათ დაბადების ადგილად გუდაუთა და სამხრეთ ოსეთია მითითებული, გვერდზე კი გარკვევით უწერია რუსეთი. მეცხრე არხი დღეს საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის გარდა ლონდონსაც დაუკავშირდა, სადაც განგვიმარტეს, რომ ეს ინფორმაცია მათ რუსეთის ოლიმპიურმა კომიტეტმა მიაწოდა. ბესიკ კუხუდოვი პირველ რიგში მითითებულია ქვეყანა, რომლის სახელითაც სპორტსმენი ასპარეზობს. წერია დაბადების დრო და ადგილი სამხრეთ ოსეთი, თუმცა აღნიშნულია, რომ ოკუპირებული ტერიტორია რუსეთის შემადგენლობაშია. ლონდონის ოლიმპიური კომიტეტის ოფიციალურ ვებგვერდზე იგივე ინფორმაცია აფხაზეთსაც. დენის სარგუში დაბადებულია გუდაუთაში, ადგილმდებარეობად კვლავ რუსეთია მითითებული. ლონდონი 2012-ში ინფორმაცია ამ ფაქტთან დაკავშირებით არ აქვს. როგორც პრეს-ცენტრი აცხადებს, ეს ინფორმაცია მათ რუსეთის ოლიმპიურმა კომიტეტმა მიაწოდა. ვერანაირად გავაკეთებთ კომენტარს, ეს ინფორმაცია რუსეთის ოლიმპიურმა კომიტეტმა მოგვეწოდა. ამ ინფორმაციას ჩვენც გადავამოწმებთ. რუსეთის ოლიმპიურმა კომიტეტმა თავის ვებგვერდზე გადაგვა მისამართა, თუმცა დაბადების ადგილი და ქვეყანა აქ მითითებული არ არის. საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? გეუბნებით, შედეს ჩვენს ვებგვერდზე და იქ ყველა სპორტსმენზეა ინფორმაცია. მე 350 სპორტსმენს დაზეპირება არ შემიძლია. საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში ჯერ კიდევ არ იციან ეს ლონდონის შეცდომა თუ რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის მიზანმიმართულად გაგზავნილი ინფორმაცია. ოლიმპიური თამაშების ოფიციალური საიტი, ესეთი შეცდომა, ესეთი ტიპის შეცდომა არ უნდა იყოს რა. ჩვენ ოფიციალური წერილი უკვე იწერება და გაიგზავნება საორგანიზაციო კომიტეტში და მთავრობაში დაწერა. სხვა სპორტსმენების შემთხვევაში მსგავსი შეცდომა წლევანდელი ოლიმპიადის ოფიციალურ ვებგვერდზე არ მოიძებნება. საქართველოს წარმომადგენლები ორგანიზატორების მხრიდან რეაგირებას ელოდებიან. კონკურენტ მე9:00-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. პროკურატურის მიერ ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი სატელევიზიო ანტენების მორიგი პარტიის დაყადაღებასთან დაკავშირებით მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებმა დღეს საგანგებო პრესკონფერენცია გამართეს. საქართველოს გამომავალი ბეჭდური მედიის რედაქტორები მოუწოდებენ ხელისუფლებას მიიღონ პოლიტიკური გადაწყვეტილება და შეწყვიტოს დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლა. საპარლამენტო უმრავლესობაში ისევ აცხადებენ, რომ მაესტროს ქონების დაყადაღებას პოლიტიკასთან კავშირი არ აქვს. მაესტროს ქონებაზე ყადაღის მოხსნის თხოვნით მედიის წარმომადგენლებმა პროკურატურას მიმართეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. არ არის ცნობილი ჩვენთვის თუ რას აპირებს ჩვენი მოთხოვნის შესაბამისად პროკურატურა. სამწუხაროდ პროკურატურა აგრძელებს თავის მოქმედებებს, მე ვიტყოდი უგუნურ მოქმედებებს. ლიბერალის მთავარი რედაქტორი შორენა შავერდაშვილის განცხადებით, ხელისუფლების ქმედება მასთქერის პრინციპს ეწინააღმდეგება. კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი კი ფიქრობს, რომ ხელისუფლებამ ყადაღის მოხსნაზე პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. მასთქერის პრინციპის მიღების ფონზე ის, რასაც ხელისუფლება აკეთებს მაესტროს წინააღმდეგ და კერძო საკაბელო კომპანიის წინააღმდეგ, არის სრულიად წარმოუდგენელი და ურთიერთგამომრიცხავი და ალოგიკური. პირიქით, წინასაარჩევნოდ ხელისუფლებას აქვს დამატებითი ვალდებულება და პასუხისგებლობა, რომ პირიქით პროაქტიულად უზრუნველყოს განსხვავებული ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რა მუხლებიც არ უნდა წაგვიკითხოს პროკურატურამ სხვადასხვა კანონებიდან, არის პოლიტიკური საკითხი და ვფიქრობ ხელისუფლებას მოუწევს პოლიტიკური პასუხების გაცემა იმ კითხვებზე, რაც არსებობს, ვინაიდან არის წინასაარჩევნო პერიოდი და საქმე ეხება მედიის თავისუფლებას. მიიღებს თუ არა ამ საკითხთან დაკავშირებით ხელისუფლება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას?
საპარლამენტო უმრავლესობასა და ოპოზიციაში ამაზე სხვადასხვა გვარი პასუხი აქვთ. მე ვერ გეტყვით, რატო ფიქრობს, რომელიმე მედია საშუალება, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული ცალკეულ გამოძიებასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ინფორმაცია, რაც სამართალდამცველების მიერ იქნა გავრცელებული, ნათლად დადასტურებს, რომ მაერსტრო ამ შემთხვევაში არის მხოლოდ ჩუამავალი რგოლი, რომლის მეშვეობითაც იგივე სქემის გამოყენება ხდება, რაც უკავშირდებოდა ამ მშევლის მოსყიდვას, რასთან დაკავშირებითაც გამოძიება დაწყებულია და მიმდინარეობს. შესაბამისად, რაიმე პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ გამოძიების სალი აქვს ცოტოდ გათვლილი ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან, ყველაფერს იზამს საქართველოს ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობა, რომ რაც შეიძლება ნაკლებად გავრცელდეს თავისუფალი სიტყვა, ალტერნატიული აზრი. როგორც ჩანს, მიხეილ სააკაშვილს ძალიან ეშინია სატელიტური ანტენების, იგი ანტენების წინააღმდეგ მებრძოლად მოგვევლინა ამ უკანასკნელი თვეების მანძილზე, უკანასკნელი დღეების მანძილზე. მედია ორგანიზაციების ორგანიზებით ხვალ პარლამენტის შენობასთან 17 საათზე მაესტროს მხარდამჭერი მორიგი აქცია გაიმართება. ვებპორტალი ევროაქტივი საქართველოში მედიის თავისუფლების ხარჯს სტატიას უძღვნის და აღნიშნავს, რომ კვლევების მიხედვით საქართველოში ოქტომბრის შემდეგ მედია გარემო გაუარეს და სტატია ტელეკომპანია მეცხრე არხის თემასაც ეხმაურება და აღნიშნავს, რომ ახლად შექმნილ ტელეკომპანიას საბაჟო შემოწმების დროს არაერთხელ დაუზიანეს კუთვნილი ტექნიკა. ავტორი გლობალ ტივისთან დაკავშირებულ ინციდენტსაც იხსენებს და წერს, რომ გლობალ ტივი ერთადერთი საკაბელო არხი იყო, რომელიც მეცხრე არხის მაუწყებლობას ავრცელებდა. კომპანია საკუთარ მომხმარებელს უფასოდ უმონტაჟებდა სატელიტურ ანტენებს, თუმცა კომპანიის საქმიანობა უკანონოდ იქნა მიჩნეული, რასაც გლობალ ტივის დაყადაღება მოყვანა თქვამია სტატიაში. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მოსახლეობას ანკეტებს ურიგებენ. კითხვები ასეთია: რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერთ არჩევნებზე მხარს და მისცემ თუ არა ხმას ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარ კანდიდატს? ამ კითხვებთან ერთად ნაცმოძრაობის წარმომადგენლები იმასაც არკვევენ, თუ რაში დახარჯავს ხალხი პრემიერ-მინისტრ მერაბიშვილის მიერ დაპირებულ 1000 ლარიან ვაუჩერს. გამოუცხადებელი წინასაარჩევნო კამპანია ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. ვაუჩერი უნდა მომეტანაო და თქვენთვის არ ამაკო. ჩემ სიაში არ ახარდო ეს მიწეს. მერე მკითხეს, ვის აძლევთ მასე? მართველ პარტიას საარჩევნო კამპანია ოფიციალურად ჯერ არ დაუწყია და არც მაჟორიტარობის კანდიდატები დაუსახელებია. მიუხედავად ამისა, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ხალხს ეკითხებიან, მისცემენ თუ არა ხმას მათ სავარაუდო კანდიდატს. კითხვარი პარტიის აქტივისტებს კარდა-კარდა აქვთ. დამისვეს, შემდეგი კითხვები მსმენია თუ არა 1000 ლარიანი ვაუჩერის შესახებ და შემდეგ მკითხეს, თუ როგორ გადავანაწილებდი ამ 1000 ლარიან ვაუჩერს. შემდეგი კითხვა იყო, მივცემდი თუ არა ნაციონალურ მაჟორიტარს ხმას. ოპოზიცია შეეცხადებინ, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიისა და ხელისუფლების დაპირებების გამიჯნა არ ხდება. ლაპარაკია ბაუჩერის დარიგებაზე. ბაუჩერს ნაციონალური მოძრაობა არიგებს, 1000 ლარიან ბაუჩერს, თუ ხელისუფლება თავის ვალდებულებას იღებს მოსახლეობის წინაშე? ეს ორი სხვადასხვა რამეა. თუ პარტიის ემბლემის მისული ადამიანი იცხებს ლაპარაკს, უცხებს ადამიანს შეკითხვას და რაღაც კონკრეტულ სერვისს თავაზობს, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტის ფინანსდება, ეს არის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების კონკრეტული შემთხვევა. ნაციონალურ მოძრაობაში პრემიერ-მინისტრის დაპირების წინასაარჩევნოდ გამოყენებაში პრობლემას ვერ ხედავენ. ნამდვილად ნორმალურად მიმაჩნიათ უკეთ თავის წინასაარჩევნო პროგრამა საზოგადოებას თავაზობს? თუნდაც მართველი გუნდი ვინაიდან ფიქრობ, ეს არის საჯარო განცხადო, ამის შესახებ პროპაგანდა ყოველდღე არსებობს ტელევიზიების და მედიის ყველა სახით. სამართლიან არჩევნებში აცხადებენ, რომ პოლიტიკური პარტიის მიერ სახელმწიფო პროგრამის საკუთარ აქტივობად გამოყენება აშკარა კანონდარღვევაა. მოქალაქეს უჩნდება განცდა იმისა, რომ სახელმწიფო სახსრებით დაფინანსებული სოციალური პროექტი არის კონკრეტული პარტიის მიერ გახორცელებული წინასაარჩევნო საკამპანიო ხასიათის ღონისძიება. სწორედ მსგავსი ხასიათის ქმედებებს საქართველოს საარჩევნო კოდექსი მოიაზრებს, როგორც ადმინისტრაციული რესურსის არამიზნებრივად გამოყენებას. მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონის მიხედვით პარტიას ეკრძალება მოქალაქის ფულადი სახსრებით დაინტერესება. მეტისარგებელი ჯი ვებგვერდი, რომელიც მომხმარებელ სამთავრობო სიახლეების გამოწერას თავაზობს, ინფორმაცია სიახლეების შესახებ დაინტერესებულ პირი ელექტრონული ფოსტით მიიღებს. დამატებითი კონტროლი ინტერნეტ სივრცეში, თუ სამთავრობო გამჭვირვალობა ნახეთ, სად მიუყავართ ნაციონალების ვებგვერდის მიერ შეთავაზებულ პირობებს.
ვებგვერდი მეტი სარგებელი GXL-ში მარშემდეგ გაჩნდა, რაც ნაცმოძრაობამ დოკუმენტი ხელშეკრულება საქართველოსთან შეადგინა. მეტი სარგებელი G მომხმარებელს ნაცმოძრაობის პროგრამის პრიორიტეტებს აცნობს: მეტი დასაქმება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობის განვითარება. ვებგვერდით შეთავაზებული პირობებით მეცსარგებლობ და ხელმისაწვდომ ჯანდაცვას ვირჩევ. Მომსახურება გვამცნობს, სახელმწიფო დღესვე 100%-ით გიფინანსებთ კიბოს სკრინინგს. თუმცა ასად არ არის მოცემული ინფორმაცია, როგორ უნდა იმოქმედოს მომხმარებელმა ამის შემდეგ. აქ არის ცხელი ხაზის ტელეფონის ნომერი მითითებული და ვრეკა ცხელ ხაზზე. მეტი სარგებელი ჯი, ხო, ესეთი ის არის. ცხელი ხაზის ოპერატორმა არც იცოდა, რომ ამ ვებგვერდზე მათი ნომერი იყო მითითებული. ვითარებაში გარკვევას მეორე დღისთვის შეგვპირდა. 2000 ახალი ტრაქტორი, კომბაინი და აგრეგატი. ეს სოფლის მეურნეობის განვითარების მიზნით გაწერილი სამოქმედო გეგმის ერთ-ერთი ქვეპუნქტია. და კამერა რა გააკეთეს ეს ახალმა ის და უნდა მიგეროდეს. ამოვიდნენ სოფლებში ნახურა ამ ბიბიდან. დაუხოვაი არამჯერად დაზღვევის. ნაკლებად შეიძლება არამჯერად დაზღვევა შეიძლება. ასაკმებად აძლევს რა თქმა უნდა სასწოცით არ იქნება. კეთილდღეობით დასაქმების პრობლემა გააქვთ? კი, როგორია? თავრობის წევრები ირწმუნებიან, რომ პროგრამის მეტი სარგებელი ხალხს ყველა პუნქტი შესრულდება და უმუშევართა რიცხვიც განახევრდება. ხვალიდან 3000 ჩვენი დასაქმების აგენტი გადის ყველა ოჯახში, რათა შეკრიბოს ის მონაცემები და შეიქმნას მონაცემთა ბაზა, რომელიც საშუალებას მოგვწევს ანალიზი ჩავატაროთ და გავიკოთ რა მასალა გვაქვს დღესდღეობით დასაქმების ბაზარზე. ვებგვერდი მომხმარებელს სამთავრობო სიახლეების ელ-ფოსტაზე გაგზავნის სერვისაც თავაზობს. იხელ სააკაშვილი დღეს მოქალაქეებს წალენჯი, ხის, ზუგდიდის და ხოფის სოფლებში შეხვდა. შეხვედრაზე ძირითადად საჯარო უწყობის თანამშრომლები იმყოფებოდა. პრეზიდენტის შეხვედრის დროს სამართალდამცველებმა ჟურნალისტებს მიმდებარე ტერიტორიის გადაღების უფლება არ მისცეს. პრეზიდენტის ჩასვლამდე ინციდენტი მოხდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ცაიში, მაშინ როდესაც ადგილობრივი მკვიდრი როზა წყაბელია მეცხრე არხს და გამაესტროს გადამღებ ჯგუფს ინტერვიუს აძლევდა, დაუდგენელმა პირებმა ის ძალის გამოყენებით გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს. საჩები და დაბა რაკაკა როგორი ხდები ესე ბარჩ გამოსაზგეს უკიდურებს ვარა ონკოლოგევა დავამწყოფი თხოვნა მაქვს რომ მოვაქცი ყვადღება და გადამიყვანე ჩემ ხალხთან ერთად მალაპარაკი შუნა მე არა ვარ რაღაც ის იგი ერთი წამი და გამათავები მე ასამი წლის კალბატონი მოვიდა რომ მიეცა წერილი თხოვე დაცვას ეხლა შემოტრიალდა და ისე წავიდა ამ კალბატონს ეს წერილი ჯიბეშია გა და რა წერია იწერეს ხომში გაჭიროა წერია რა უნდა და მაგისთვის გაუნდა დედაქალაქის ერთ-ერთ ქუჩაზე რამდენიმე წელია მანქანა სარგაულია. სინათლისა და ესტაკადების ქალაქში წაღვერის ქუჩაზე მისვლა საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლებსაც უჭირთ. ქუჩის ცხოვრელები ყვებიან, რომ სასწრაფო დახმარების გამოძახების შემდეგ ყოველთვის ერთი და იგივე სცენა მეორდება. მეზობლები ექიმებს ქუჩის ბოლოს ხვდებიან და სახლამდე მისვლაში ეხმარებიან. არაერთი განცხადების მიუხედავად 8 წელია გზის შესაკეთებლად არავინ მისულა. ოთარ ოთიაშვილი ამ აღმართ დღეში რამდენიმეჯერ გადის. სამი დღის წინ კი დაეცა და ხელი მოიტეხა. მოვედი საფის სამსახურიდან და გამიცურდა ქვაზე ფეხი ქვები ამოყრია. გამიცურდა წავიქეზე და მოვიტეხე. გზის გამო ცარელ ასფალტზე რა დამაქცევს. ნაძალადებში წაღვერის ქუჩაზე მცხოვრები ყველა ოჯახისთვის თითქმის 10 წელია ეს გზა პარალიზებულია. ყოველდღე მეზობლების განხილვის მთავარი თემა გზაზე დაშავებული ბავშვი ან სტუმარია. განსაკუთრებით ძლიერი წვიმის შემდეგ. აბეთი შეხედეთ, გონი სოფლიშაც აღარ არის ესეთი. აი ეს ბეტონი, აი კედლის აი ხი და მანქანიდან აკვიტანი. აბეთ ხარ ზიარ უშვილის. აბე ხა შედი მანქანიდან ქოჩა. წაღვერის ქუჩაზე მხოლოდ ორხიდიანი მანქანა ადის, რომელიც ურჩ გადამხდელებს ელექტროენერგიას უთიშავს. სასწრაფო დახმარების მანქანას კი ამ გზაზე დიდი ხანია არ გაუვლია. დაახმოვოთ ამ მოსასმელი მაინც რომ გაკეთდეს, რომ
რაღაცა რო აი ღმერთმა დაგვიფაროს აი უბრალოდ რა ყველა მომოკვდავე ყველა ღმერთმა დაიფაროს მაგრამ მიცვალებული იყოს აი ვინმე ამოვა ან ამ აი ყანს ან ჩაიყვანს აი ყველაფერს თავი გავანებოთ რა აი ხანძარი რო გაჭდეს ხო ვერ მოსასრაბო არ მოდის სახაზრო არ მოდის არაფერი არ მოდის როგორც ადგილობრივები ამბობენ წაღვერის ქუჩაზე მოასფალტებამდე სანიაღვრე სისტემის მოწესრიგება საჭირო რადგან უამიდობის გამო ხევიდან მოვარდნილი ნიაღვარი ქუჩაზე ჩადის და სახლები იტყორება იქემ დაგვეხმარონ რაღაცნაირად. ამდენი დაპირება დაპირებას მიყვება, მაგრამ არაფერი არ აჩვენს. გაცხადებებიც აქვს შეტანილი. ქალბატონები ბევრჯერ იყვნენ, მამაკაცები ჩასული მანამ. საშველი არაფერი არ აჩვენს ჯერჯერობით. მოქალაქეების არაერთი განცხადების მიუხედავად გლდანი ნაძალადევის რაიონის გამგეობაში კომენტარის გაკეთება არ სურთ. თბილისის მერიაში კი განმარტავენ, რომ ნაძალადევის რაიონის 60 ქუჩის შესაკეთებლად ტენდერია გამოცხადებული. როდის გამოვლინდება ტენდერში გამარჯვებული და დაიწყება ქუჩის შეკეთება, ჯერჯერობით უცნობია. მერის მიერ ჩატარებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია Forest Consulting-ის თანხების დატაცება შეადანა შეულებენ. ასოციაცია უსაფრთხო სივრცემ პროკურატურასა და კონტროლის პალატას ამ საკითხზე უკვე მიმართა. არასამთავრობო ორგანიზაციაში დარწმუნებულები არიან, რომ დედაქალაქში ხეების მასობრივი ხმობის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო, თუკი პასუხისმგებელი კომპანია შესაბამის ღონისძიებებს განახორციელებდა. განსხვავებულად ფიქრობენ კომპანია Forest Consulting-ში, სადაც ხეების ხმობას კლიმატურ პირობებს უკავშირებენ. უსაფრთხო სივრცის ორგანიზებულ შეხვედრაზე დღეს კომპანიის წარმომადგენლებმა მეცხრეართან კომენტარი არ გააკეთეს. ასოციაცია უსაფრთხო სივრცემ გამხმარი ხეების საქმეზე კონტროლის პალატას და პროკურატურას მიმართა. მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას Forest Consulting-ის ფიტოსანიტარული კვლევის მეშვეობით მცენარეებში არსებული პრობლემები უნდა გამოევლინა და შესაბამისი ზომები მიიღო. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ მასობრივი ხმობა ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხების დატაცებამ გამოიწვია. ყველა ჩვენს ხელთ არსებული დოკუმენტი წარუდგინეთ კონტროლის პალატას და პროკურატურას. გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ საქმე გვაქვს ბიუჯეტიდან თანხების დაწესებასთან. როცა სასამართლოში ადამიანი გვეუბნება, რომ არა აქვს ის, რაშიც ფული გადაიხადეს, ერთადერთი რაც გრჩება, წახვიდე პროკურატურაში და კონტროლის პალატაში. ანუ ადამიანი ასე პირდაპირ გეუბნება, რომ შეჭამა ფული. გოდანში კერჩის ქუჩაზე, სადაც ფიჭების ხმობა განსაკუთრებით თვალსაჩინოა, დღეს უსაფრთხო სივრცის Forest Consulting-ისა და მერიის წარმომადგენლების შეხვედრა შედგა. როგორც მოგვიანებით გავარკვიეთ, ადამიანი, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ძღოლად გაგვეცნო და მეცნიერის კამერისგან მოშორებას ცდილობდა, Forest Consulting-ის ყოფილი დირექტორი და სასამართლოში მისი წარმომადგენელი ბესარიონ მამალაძეა. ეს არის ეკოლოგიური ხმობა არის ინესოლი დიდი გვალვებისა და დიდი ყინვების შედეგად და კიდევ უფრო გაძლიერდება კლიმატური ანომალიების გამო. მეცხრიართან საუბარი არის ურვა Forest Consulting-ის კიდევ ერთმა წარმომადგენელმა, რომელმაც ჩვენი გამოჩენისთანავე ტერიტორია დატოვა. ეთქვა, რომ ამ დღეს არაფერი არ ჭირს. მაგასაც ხო ვერ ამბობს. ვერ ამბობს, იმიტომ რომ ლაბორატორიული დასკვნა არსებობს, რომ ხეს ჭირს. ერთადერთი რაც შეუძლია ეხლა ამტკიცონ, რომ არაფერი არ იყო გასაკეთებელი. და ეს არის ბუნებრივი ხმობა. ფოლდანში გამართულ შეხვედრას ესწრებოდნენ სხვა სპეციალისტებიც, რომლებიც ხმობის მიზეზად კვლევის შედეგად გამოვლენილ სოკოვან დაავადებებს ასახელებენ. აღინიშნა რამდენიმე სახეობის სოკო, რომელიც ასუსტებს სცენარეს საბოლოოდ და იწვევს ხმობას. უსაფრთხო სივრცის წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ დედაქალაქის მერია ხეების შეწამლის გადაწყვეტილებას უახლოეს მომავალში მიიღებს. უნიკალური ტურისტული პოტენციალის მქონე რაჭა უკვე წლებია ტურისტების გარეშეა. ადგილობრივი მოსახლეობა მიზეზად გაუმართავ ინფრასტრუქტურასა და ანტისანიტარიას ასახელებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი რაჭის ერთადერთი მოქმედი პანსიონატის მამისონის ფლობელს შეკითხვების დასასმელად და კოტეჯების გადასაღებად ესტუმრა, თუმცა მისგან მუქარა და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიიღო. რაჭის უნიკალური წყლების ჩხიჯას, მჟავე წყლების გლოვისა და ნაპერწყლების მიმდებარე ტერიტორიებზე არსებული ანტისანიტარია სასმელი წყლის დაბინძურების საფრთხეს ქმნის. სოფელ გლოვის მცხოვრებლების თქმით, რაჭის წყლების 90% მსგავს მდგომარეობაშია. ამ ბოლო წლებში ასე ვთქვა, არ ექცევა ყურადღება კურორტს სათანადოდ, მიუხედავად იმისა, რომ საუკეთესო პირობები აქვს. საქართველოს მასშტაბით ხედავთ ამ გზებს, რამდგომარეობაში არის ძალიან ცუდი გზებია დღე-დღეობით. უნიკალურ მთის კურორტში ერთადერთი მოქმედი დასასვენებელი პანსიონატი მამისონია. კოტეჯების გადასაღებად მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვეს. სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და დაემუქრნენ. დია მე იმაზე კი არა მაქვს, რომელი არხი ხარ და კიდე პირველი იყოს, კიდე მეორე, კიდე იმედი მოვაჭრი თავს, რაზე.
ბატონო ჩემო, არ გადაგვიღია და რა გითხრათ მე? ბიჭო, მოდი ხარ და იღებ, რა ზეიღებ გეკითხე. არ გადაგვიღია. აი აგერ. მე 1 მილიონი დახარჯული მაქვს ჩემი ნაყიდია, შეგეძლო რა ზეიღებ ჩემ ტერიტორიაზე? საქართველოს ტურიზმის ეროვნული სააგენტოს დეპარტამენტის უფროსის მაია სიდამონიძის განცხადებით, რაჭის ინფრასტრუქტურა ამ ეტაპზე არ აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს, თუმცა ამ საკითხზე მუშაობა უკვე დაწყებულია. რაჭა ერთ-ერთი უნიკალური ტურისტული მიმართულება არის საქართველოსთვის და აქვს უზარმაზარი პოტენციალი, რომ განავითაროს არამარტო სამედიცინო სპა ტურიზმი, არამედ სადავგადასავლო კულტურული და იგივე ღვინის ტურიზმის. თუმცა დღესდღეობით რა თქმა უნდა პრიორიტეტები არის არჩეული იმის მხრივ, სად უფრო მეტად არის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწყობილი. რაჭის მოსახლეობის მთავარი მოთხოვნა გზის შეკეთება, მუნიციპალური ტრანსპორტი და გამართული ინფრასტრუქტურა. უცხოეთის ამბები, თურქეთ სირიის საზღვარი ნაწილობრივ ჩაიკეტა. ანაკარაში შიშობენ, რომ სირიაში ქაოსმა შეიძლება თურქეთში შეაღწიოს. საზღვრის პერიმეტრს მიამბოხეს, სირიელები აკონტროლებენ. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მოპოვებული წარმატების მიუხედავად ასადის მოწინააღმდეგებმა დამასკოში პოზიციები დათმეს. სამთავრობო არმია ერთდროულად სამ ქალაქს უტევს. თურქეთის მოქალაქეები სირიის საზღვარს დროებით ვეღარ გადაკვეთენ. ერდოღანის მთავრობის გადაწყვეტილებით საზღვარზე გადაადგილების უფლება მხოლოდ სირიის მოქალაქეებს აქვთ. ქალაქი, საიდანაც მე მომდივარ, ქურთების კონტროლქვეშა. ისინი მთლიან ტერიტორიას იცავენ. საზღვარი კი სირიის განმათავისუფლებელი არმიის ხელშია. სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება თურქეთის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი ოპოზიციის გამარჯვებაში დარწმუნებულია. ჯერა რომ სირიელი ხალხი წარმატებასთან ახლოს არის, მაგრამ სანამ ხალხი გამარჯვებას გამოაცხადებს, მანამდე სისხლი იღვრება და ვინც რეჟიმს მხარს უჭერს, მათ ჩუბლებზე თითოეული წვეთი სამუდამოდ ჩავლაქად დარჩება. თუ რეჟიმი ამ გაკვეთილიდან დასკვნას ვერ გამოიტანს და გააგრძელებს მტრობას, მაშინ თურქეთი დაყოვნებას არაპირებს. ბაშარ ასადი პოზიციების დათმობას არაპირებს. სამთავრობო ჯარები დამასკოსსა და ჰომსის ნაწილზე კონტროლს ინარჩუნებენ. ინტენსიურად იბომბება ალეპო. ასადის არმიამ ქალაქზე საჰაერო იერიში მიიტანა. ბრძოლების გამო ლიბანის საზღვარი ათასობით სირიელმა გადაკვეთა. დედაქალაქში არსებულ მდგომარეობას დევნილები აღწერენ. უმაღლესი სამხედრო პირების მკვლელობის შემდეგ დამასკოში სიტუაცია მძიმეა. ქალაქს არ მიეწოდება საკვები, წყალი და ელექტროენერგია. ანალოგიური ვითარებაა ქალაქის ცენტრში. თავიდან ხალხს არ სჯეროდა, რომ დამასკოშიც ის პროცესები განვითარდებოდა, რაც პროვინციებში იყო. არეულობის გამო სირიის საპყრობილეებში პატიმრები აჯანყდნენ. დაღუპულია 15 დუსაბი. სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით, ასადის არმიამ ციხეებზე კონტროლი აღადგინა. ხარკოვის ციხიდან იულია ტიმოშენკოს გაქცევა იგეგმება. სენსაციურ ინფორმაციას უკრაინული გაზეთი სივონია ავრცელებს. გამოცემის ვერსიით, ექსპრემიერი რუსეთში ვერტფრენით უნდა გაიქცეს. ინფორმაციას ციხის ადმინისტრაცია არფლობს. თანამდებობის ბოროტად გამოყენების ფრალდებით სასამართლომ ტიმოშენკოს 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ინდოეთში ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე შეტაკებები გრძელდება. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მომხდარი თავდასხმების შედეგად 22 ადამიანი დაიღუპა და ასობით დაიჭრა. ასამი შტატში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. დელიმ რეგიონში ჯარი უკვე გადაისროლა. ბოდოს ეთნიკურ ჯგუფსა და მუსლიმანებს შორის შეტაკების შედეგად პოლიცია იძულებული გახდა რეგიონში კონტროლი იარაღი ძალით დაემყარებინა. ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირების გამო ასამი შტატში 500-ზე მეტი სოფელია გადამწვარი. 10000-ზე მეტი ადამიანი იძულებული გახდა რეგიონიდან გაქცეულიყო. ნიჟბიანები დავინახეთ, რომლებიც ჩვენსკენ მოდიოდნენ. იძულებული გავხდი გაქცეულიყავი. დაპირისპირების შემდეგ რეგიონში შეიარაღებული ძალების დანაყოფები შევიდა. ქუჩებში მოძრაობს სამხედრო პატრული. გადაადგილდება მძიმე ტექნიკაც. ჩვენ ვცდილობთ სიტუაციის მოგვარებას. წესრიგის დასამყარებლად ცეცხლის გახსნის ბრძანება გავეცი. ჩვენ ვიღებთ მთლიან პასუხისმგებლობას მოსახლეობამ, რომ შვება იგრძნოს. პანიკის გამო ძალიან ბევრმა ადამიანმა სახლები დატოვა. ჩვენ გავაგზავნეთ 29 პოლიციელი. გუშინ გაგზავნილი იყო 14. გარდა ამისა იქ არიან სამხედროებიც. ვესაუბრე როგორც ბოდოს მკვიდრებს, ასევე მუსლიმებსაც. ჩვენ გვინდა სტაბილურობა, მე მათ ვუთხარი, რომ ყველაფერს ვიღონებთ, რაც საჭიროა. ინდოეთის ჩრდილოეთში 200-ზე მეტი ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობს. მათი ნაწილი 1947 წლის შემდეგ დამოუკიდებლობისთვის იბრძვის.
Болор ватлис განმავლობაში უსაფრთხოების სფეროს მაღალი რანგის ამერიკელი მოხელე პეკინს პირველად ესტუმრა. ბარაკ ობამას მრჩეველმა უსაფრთხოების საკითხებში ტომას დონილონმა ჩინეთის პრეზიდენტ ჰუ ძინტაოსთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ამერიკა-ჩინეთის ურთიერთობა მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანია. ამერიკის შეერთებული შტატები მზადაა ჩინეთთან ყველა მიმართულებით გააღრმავოს თანამშრომლობა. ჩინეთის პრეზიდენტის თქმით, ორ ქვეყანას შორის ნდობა უნდა გაძლიერდეს. ვაშინგტონმა და პეკინმა პატივი უნდა სცენ და გაოფხილონ ერთმანეთის ინტერესებს. სამხრეთ ჩინეთის ზღვის სადაო კუნძულ იონგსინგზე პეკინმა ქალაქი დააარსა. სანშას დასაცავად ჩამოყალიბდა სამხედრო გარნიზონი. კუნძულზე სრული კონტროლი პეკინმა 1974 წელს ვიეტნამის დამარცხებით დაამყარა. სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ნავთობის მდიდარი კუნძულების გამო ბოლო პერიოდში პეკინს ფხენიანსა და მანილას შორის ურთიერთობები გართულდა. პარალელურად პეკინმა უახლოესი ბერტფენების დემონსტრება მოაწყურა. ჩინური მედიის ცნობით კუნძულების დასაცავად ჭირდება. ქალაქ სანშას დაარსება ჩინეთის კომუნისტური პარტიისა და სახელმწიფო საბჭოს გრძნული გადაწყვეტილება. ქალაქი ეროვნულ სუვერენიტეტსა და უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. გაძლიერებს ეროვნული რესურსების დაცვას და სამხრეთ ჩინეთის ზღვის განვითარებას. იარე ფეხი და დაიცავე ფეხით მოსიარულეთა უფლებები. ეს არის ახალი ორგანიზაციის დევიზი, რომელმაც დღეს რიყეზე ჯანსაღი ცხოვრების წესის მხარდამჭერი აქცია მოაწყო. რიყის პარკში 9:00 მხიარული ფლეშმობილი გამართა, სადაც აქციის მონაწილეები ერთმანეთს ბალიშებს ესროდნენ. ფეხით მოსიარულეთა უფლებების დამცველებმა თავი რიყის პარკში მოიყარეს და თან თითო ბალიშით გაიყოლეს. ახალი ორგანიზაცია იარე ფეხით მხიარულ აქციას მართავდა. საქართველოში ორი კვირის წინ ჩამოვედი. აქ ყველაფერი ძალიან მომწონს, მაგრამ აღმოაჩინე, რომ არ არის დაცული ფეხით მოსიარულეთა უფლებები. ამიტომ გადავწყვიტე ზაფხულის ამზიან დღეს თავისი უწინარი ღონისძიება გამემართა, რომელიც ერთი შეხვედრით არანაირ კავშირში არაა ფეხით სიარულთან. იარე ფეხით ქვია იმ ორგანიზაციას, რომელიც მიჩვენა წამოიწყო. სასტონის ხმა ზუსტად 19 საათსა და 00 წუთზე გაისმა და ბალიშები შეიარაღებულთან მხიარული შერკინებაც დაიწყო. გავსი აქცია არც ადმინახავს. ამისთვის დღეს სპეციალურად მოვედი. დიდი სიამოვნება მივიღე. ცოტა დავიღალე და თან ბავშვობაც გავიხსენე. მახსოვს 7 წლის ასაკში კარგად ვერთობოდი მსგავსი თამაშებით. მომავალშიც სიამოვნებით ჩავერთვები ასეთ აქციაში. ფეხით მოსიარულეთა უფლებების დასაცავად გამართულმა აქციამ გამვლელებით გაამხიარულა. ორგანიზატორები შეგვიპირდნენ, რომ მსგავს უჩვეულო ღონისძიებებს მომავალშიც გამართავენ. არხზე მიმდინარე ტექნიკური სამუშაოების გამო გოგი ახალკაცი უკვე ორი დღე ეთერში არ არის, მალე უფრო სწორედ უკვე ზეგ მეცხრე არხზე რამდენიმე ახალი გადაცემა გელით. ასეთი იყო ახალი ამბი 24 ივლისს, თქვენ უყურებთ მეცხრე არხს და ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ყოველამდე გესწრებით ნახვამდის.